დავბრუნდით ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას ძალიან საინტერესო ნაკარგობები და მისი ავტორი ხოს გადაცემაში. ხო, ცისანა შალამბერიძე შემოგვერდა სტუდიაში. მოგესალმები, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და დიდი მადლობა იმისათვის რომ ეს არაჩვეულებრივი ნამუშევრები რომელიც თქვენს ოჯახს ამშვენებს დღეს ცოტა ხნით ჩვენ სტუდიაშიც გადმოანაცვლეთ და ძალიან ლამაზი სანახაობის საშუალება მოგვეცით. პირველ რიგში მინდა კითხოთ როგორ ბრძანდებით ქალბატონ ცისანა? მადლობთ, ახლა არ ამში. ჩემი ასაკისთვის არუჩი. Да თქვენი ასაკისთვის ესე იგი ძალიან ლამაზი ნამუშევრები არის და კითხულობდნენ ხოლმე აქ რომ შემოვიდნენ ადამიანები წეღან როგორ ახერხებს ეს ადამიანი აი ამ ასაკში რომ აი ესეთი არაჩვეულებრივი ნამუშევრები და უფრო ამჯობესებს ხარისხს და ესეც მართლა ძალიან გასაოცარია. თავიდან დაიწყო ესეთი პატარა ნამუშევრები როგორც ვიცი და თუმცა შემდეგ გაამჯობესა კაპიტანის სენ. აბა დიდი ეს არის ის სუფრა არის დიდი. Да. აი სუფრა არის. I sent Tavida Narska at a bully is it. Mere Handa Hanotron Konda Bashi, Ojahi, Samsahuri, Chandros Hotz, Trogger Samsho, or Dilit Shatos Gadava, never Samos Lusus Gats the Nad, Tabu and a Baskamor. Ramdin Selim Show, Tradition, almost the talks with its Elim Show. Polos, I was a common son of a harassed about academic philosophies institute. She matsness, passus, given divan, imati journals. As I also note Quatrom, Captain Cisanaris, Georgitz in Sadis Mogle, philosopher Metzner, but a doctor is Georgitz in Sadis, popular academic, and Sadi and Да. Минда кითხოთ, აუ წეგან საუბარში სამ შევიდოთ ეთერში, ბძანეთ რომ გამშვიდებთ ეს ყველაფერი და ძალიან ეს ყველაფერი. თუმცა საკმაოდ მასშტაბური ნამუშევრები. ეს უკვე ახლა ცოტა მიჭირს. ამას ძალიან ისეთი შეგდა. ეს ძალიან მამშვიდებს. აი ძალიან განერულებულიც რომ ვარ. არ შეიძლება ყურად უნდა დაივიწყო ყველაფერი. Aik sakmarsia erti ujra shemeshalos da gavagzelo. Sadgats nakhavro agar agarzdeba uzori da im shetsdomambe unda daargvio ukomtlianat. Amitom didi quratgeba chirdeba am qolapers. Chirdeba, tse teli quratgeba maqs amaze da agar fikrob imaze tu rame maqsuxebs. Agar fikrob imaze ro shroma agar shemizlia es zalyan. Tse gacherba shemizlia. Sakhshi mechkhloboden khome da Helps your watcher. Show me, Garisha. Where watcher, dear aunt, doing to the moon show that doing it some shorts are in bearing condescending as a bit hot. Joa redactor, Alda Gram, Opera Bashi, that Tito redactor is slurry normal was or not sitabach. Had some red guinea, Joa, collect სამნიშნავან თან სამდენი წელი 57 წელი ემსახურეთ ერთგულად ამ საქმეს. ერთი მას ერთ სისტემაში. ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან გაფასებთ ქალბატონ ცისანა და ძალიან გვიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად. კი, კულტურის სამსახურებელი მოღვაწეც ვიყავი, პერსონალური პენსიაც მქონდა ყველაფერი. თუმცა დღეს ეგარცეთ ახლა. უნდა ითქვას, რომ ეს არის ძალიან მცირე ნამუშევრები, რაც ჩვენთან არის წარმოდგენილი, თქვენ სახლში გაცილებით მეტია და გაცილებით მეტი ნამუშევრები ამშენებს თქვენს კედლებს. Და ახლა ძირთადად ამ ამას რა ქვია ქალბატონ ცისანა, აი ამ ნაკარგობას რაიმე სახელწოდება აქვს თუ უბრალოდ კერსიკებს უძახიან, კერსიკებით. Და მე ჯურით იმას უძახე ხოლმე ან დიახ, ხა ეს ფორმით არის და თან ესკიზზე ვინ მუშაობს, ვინ აკეთებს ესკიზს და ამასაც თქვენ აკეთებთ. ჩიტამრიგოს სამხატვრო აკადემია გამთავრებული ქალი. ხატვარია და ის იკეთებს ესკიზს, დიახ. დიზაინერია, მხატვარია. და უზორებს ის მიკეთებს. ქალბატონ ცისანა, ხო გიფიქრიათ, რომ რაღაც ესეთი გამოფენის სახე მიგეცათ ამ ყოველფრისთვის, თუ თქვენი სახლია ეს მუდმივი ექსპოზიცია? დიდი დაინტერესება მომგონია, რა ის გამოუჩინიათ, თქო ფიქრობ, თუმცა სიდან და გამოიჩინოთ დაინტერესება. დიახ, რაც შეეხება ფერებს, ესეც საინტერესოა, საკმაოდ ძიშხერადი ფერები გაქვს წარმოდგენილი. Და ყვავილები მიყვარს საერთოდ. საერთოდ. ეთხობა რომ ყვავილები კიყოს ყველა ნამუშევარზე. უცირო ხომა ყვავილები ვქარგო. Დიახ, და თქვენს ნამუშევრებში ეს ყვავილები ყოველთვის მუდმივად ცოცხლები იქნებიან, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი ფერებია ნამდვილად ეს ფერთა გამა. ეთყობა რომ მთელი გულით და სულით გაქვთ გაკეთებული. კაპიტანი ცისანა, ვისგან ისწავლეთ საერთოდ ქარგვა საინტერესოა? დედა მყავდა, ძალიან კარგად ქარგავდა. და ბაბუდა მყავდა. ბაბუის და არაჩვეულებრივად ქარგავდა.
მერე ომის დროს ოჯახი სამხედრო ოჯახი ცხოვრობდა ჩვენთან დგმურად და ცოლი კარგავდა იმის ძალიან კარგად რუსის ქალი იყო სოჩის აი ის იმის განვაქვს ის უფრაც და აი ეს უზრებიც მაგრამ აი რო ვინმეს დაბჟარიყო და ესწავლები არ აი უყურებდი და აი მყურებით მაქვს როცა ვხედავდი როგორ აკეთებდნენ აი ესე ვკარგავდი სოჩის როგორც ამის წაკითხვა უნდა ეცოდა უზრებს დიახ, ეს რას ნიშნავს? რა ხერხებს? აჰა, დიახ. რომაც მე ხომ რა ვქნა ვერ გავაკეთე და არა მე ხომ ისწავლე ჯერ უზურს წაკითხვა. თუ არ კითხულობ, ისე ვერ გააკეთე. ან როგორ კეთდება ამ ყველაფერს ახმა უნდა შეგეძლოს თვალით და მე გააკეთო. კაპიტანი სათქო ძალიან საინტერესო ოჯახიდან მზადდებით და მე ვიცი თქვენი მამის ისტორია და დიახ. კი, ნამდვილად. მამაც მე რეპრესირებული მყავდა, ძალიან კარგი мама მყავდა სხვადასხვა. წინაპრებით ბაბუაც რეპრესირებული მყავდა ვასვარაბიძე მსახიობი. მისი მეუღლესაც ამირეჯიბი იყო. იმათ ოჯახში ცხოვრობდი მე ბარნოვის ქუჩაზე. ახლა სადაც მჟავანაძე სახს უწოდებენ იმ ეზოში ჩვენი სახლი იყო ორ სართულია, ერთ სართული ჩვენ გვეჭირა, ერთ სართული ბაბუას და ბებიას. და мама გადაასახლეს როგორც მამა გადაასახლეს 36 წელში. თუ უნდა გადაასახლებიათ საბედნიეროდ 36 წელში. მე რომ გადაასახლებია თაკვე დახვრეტდნენ. ქონდა 5 წელი მისჯილი. მე ომმა მოუსწრო, არ გაათავისუფლეს. ბაბუამ გამოასწრო 29 წელში ჩამოიყვანეს, მაგრამ სხვა პროცესისთვის ჩამოიყვანეს აქ უკვე და იმ პროცესის ხალხი უკვე დახვრეტილი დახვდათ აქ და გაათავისუფლეს. და მამას მოუსწრო ომმა და არ გაათავისუფლეს. თქო რა დენცილს იყავით მაშინ? მე ვიყავი იმ წელწად ზაფხულში შევიყვანეს. мама დააპატიმრეს და იმ წელწად შევედი საშუალო სკოლაში. და დაბრუნდა როცა უკვე მე-11 კლასში გადავედი. მე პირველი გამოშვება ვარ მე-11 კლასის. და იმ ზაფხულს დაბრუნდა мама უკვე მე-11-ში გადავედი. მაგრამ დაბრუნდა შვებულებით. თავისუფალი გადასახლება ჰქონდა. ის 5 წელი რომ მოიხადა. მე განცხადებებს წერდი, ვითხო ასებები აქვს ის დედას არ შეუძლეს და მივიღე სხვადასხვა დღემდე მიყვის პასუხი რომ мама გათავისუფლებულია მაგრამ არ ექნება უფლება წამოსვლის ადგილზე და იყო თავისუფალ გადასახლებაში კომის რესპუბლიკაში დაბრუნდა 56 წელს 59 წელს ისევ დააპატიმრეს როგორც გადანასახლები და უკვე 60 გადასახლებით გადაასახლეს კრასნოიარსკის მხარეში ტურუხანსკში. ეს უკვე ჯოჯოხეთი იყო. კომის რესპუბლიკა იმასთან 64 იყო. იქ მიმოსვლა წყდებოდა, თვითნავი მუშაობდა, თვითნავი შეიძლებოდა წელწადში 3 თვე დანარჩენი ენისეი გაიყინებოდა და მოწყვეტილი იყო ყველაფერს. მაგრამ გაუძლო იმასაც და სტალინის გარდაცვალების შემდეგ უკვე ეპატიად გაათავისუფლეს мама, მოუხსნეს ნასამართლობა. მაგრამ დაბრუნდა მაინც დაავადებული და მამას საერთოდ მუშაობდა მცენარეთა ფიზიოლოგიაში და უკვე მაგასაკში კეცხოველის სტუდენტი იყო სხვადასხვა ნიკო კეცხოველის. და მეც ნიკო კეცხოველის რექტორების ჟურს ვიყავი სტუდენტი. ეს იყო იდეალური რექტორი. სხვადასხვა ხო ესეთი კაცი ჩანდა. მაგრამ არ იყო ერთი კაცი. მე მერე უკვე როგორც გამომცემლიდანაც მქონდა ურთიერთობა ბატონ ნიკოსთან, როგორც ავტორთან. თან რისოს თავმჯდომარე იყო ჩვენი. არაჩვეულებრივი ადამიანი იყო. და ძალიან სამწუხარო რომ არის თქვენს მეუღლეს არ მქონდა ის შვილი და ცხოვრება. არ შეეძლო უკვე მიკროსკოპთან მუშაობა და ანტონ კელენჯერძე იყო მამას სიძის ძმისშვილი და თარგმნელად დააწყებინა რადიო კომიტეტში მუშაობა. და უკვე იქ მუშაობდა თარგმნელად мама. აბესალომ შანაბერძე შეიძლება ის მიეწერდებათ. ასე თქვენი მეუღლე, არც თქვენს მეუღლეს არ ქონეს ნი შვიდი ცხოვრება და თავის პროფესიაში შვიდეთ ეკეთებინა ყველაფერი, თუმცა ძალიან ბევრი რამ დაუტოვა თაობებს. კი. და ძალიან ბევრი იცით, ცოტა დაუდევარი კაცი იყო თორემეთი შეიძლება. მაგრამ კიდე მიყვის. ესე იგი იმ 9 კაცისგან ეგენ დააპატიმრეს 11. აქედან ორი გაათავისუფლეს. ერთი ძალიან ძიმე ავანტყოფი, მეორეც ისე და
Romel Saim could get mag propilis soonest at so dying there, so the Helmut at the Institute Sanon Gang of Lewis Gang of Viknevo, the Mir Tadat Faket of the Holot Helmut at the Institute Signals. Italian Beric Argamutsema was Biblia Ola Sahis, Archolabia Gadam Gamutsem, maybe. This Walla Pergada with Smagat. Time all up his barrel wrote all his cargo, the days Archol Namusha Brook of the Wood. The Echlot's cargo's hot shoes. Ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. დიდი მადლობა იმ ისტორიებისთვის რომელიც ჩვენს მაყურებელს გააცანით და მართლა ქეცვიხრით თქვენ წინაშე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი ადამიანების ჩვენ სტუდიაში მოსვლა, იმიტომ რომ ძალიან ბევრს ვწავლობთ თქვენგან და თუნდაც ის მაგალითი და კეთილშობილური საქმე რომელიც თუნდაც ფოთის მიმართულებით გამგზავრებას ეხება რა თქმა უნდა არქივის ბიბლიოთეკის რომელიც ვიწროს სპეციალობის დარგში ადამ მოღვაწე ადამიანებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს მართლაც სამაგალითოა ქალთონ და უმეს მადლობა რომ იყავით ჩვენ გაცემაში ძალიან დიდი მადლობა ჩვენ ძალიან გვეამაყებით ძალიან გვყარხართ და გვინდა რომ ჯანმრთელობა გისურვოთ პირველ რიგში Ara, მართ ეთერში. ეთერში ვართ და თქვენთან ერთად ჩვენ მაყურებელსაც უნდა დავემშვიდობოთ. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ჩვენ ხვალ ზუსტად ორის ნახევარზე შევხვდებით ერთმანეთს. არავითარ შემთხვევაში არ უნდა უყუროთ სხვა რხზე შევადგეთ, იმიტომ რომ ჩვენ ზრუნავთ რომ ჩვენ გადაცემა იყოს ყოველთვის მრავალფეროვანი და საინტერესო სტუმრები. Შედობიან საღამოს, გისურვებთ ნახვამდის. ხვალამდე.